კახეთში ჩქარა წავედით აბა ჩაფხედი წავედით მოკლედ როგორია კახური ტირამისუ რას ნიშნავს მოწესრიგებული გურჯაანელი და რის გარეშე არჭამენ კახეთში ხაშლამას ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად გურჯაანის რაიონის სოფელ არაშენდაში უნდა გადავინაცვლოთ ახლა ანი გიუნტერი იუმორით სახელგანთქმულ გურჯაანის კოლორიტს გიგი გილიგაშვილს სტუმრობს დარწმუნებული ვარ წინ გემრიელი კერძებით და სიცილით დატვირთული რამდენიმე წუთი გველოდება ასე რომ მოუსხედით Tu te dai spolis care și arce amen, haș la mas. Amiți, nahum. Ion Fidovisa Sakartvelo, ჩვენ ჩამოვედით გურჯაანის რაიონის სოფელ არაშენდაში, სადაც ჩვენი მასპინძელი იქნება გიგი გილიგაშვილი, ადამიანი, რომელიც გამორჩეულია საკუთარი იუმორით და კულინარიული შესაძლებლობებით. მას უბრალოდ ოჩახ კაცს ეძახიან. მთავარია, რომ ამ დახასიათებით ადვილად მივაგნოთ მის სახლს, აი ამ სოფელს. ოჩახების ქუჩაზე, ყველაზე ოჩახბიჭს ვეძებ და Sorat mi-ti vart. Kiki, kumut, kiki. Dar romeli ies bici. Kiki. Kishvar dai bici, sat schorob, sa vam igua stavlet. Mina? Kishvar dai bici. Kishvar dai bici, ai kumut, ai sese, dar marțcă n-am hares ce-a hoat. Da, bine, ce-a hoat, chid, chel marțcă. Păi, lat hoar mi-ti vart, marțcă argat schorob, de sa ce-am să-ți gata sărăv să gata. Nu-ți mi-ti hoat, nu-ți da. I vedeb, pirol meha șlames, gurgeanși. Aba, vis. Oblizu. Vistan mi-ti vart, am. Să-i dumlo, hers, gastrauli, peli, șercevisas. Muaci, pataras, casinjau, tu mugeți o naegari cargi. Cuela să-i dumlo, gastrauli, era fricul, era gauac. Sazam trus, mugeave, gagi, sunt jos. Ești sazam trus, ar fi miniaturul. Ești sari. Hila și mocțeul. Delicate, si lagi, zgenațoale. Avocados pe ustritulo, pe popularul ia, gurgeanșe. O, zangen sahie. Ce în gen sahie, halhiva, gurgeanele, bigena, sahie, baragonie. Și la avocados gare și ce în cașlava iar au ceam. Raki gaujaxshi uchhorob marto me. Aha. Shep mzareulits me var mekulets. Tamadats da muardgile tsqinatsvalo. Da uflistuli rogor gaxti. Tavis tavat miuxti er dghesats aghmovatshine ro gaviqvidze ro iqo chemshi ragats printsuli da tavi gamovatskhade uflistulat. Ese igi ori ram miqvars dedamitsaze khortsi da ghino. Da, gada uitați rău, am ati sinteză, iar ce întâi sau câte s-o kerzi. Și să vam isa dres, mă vam zadeb, hbos, ceașușu, saperavit. Oela, moțe se rige buli gurgeani, gurgeaneli, od sta tetme decembrie, screba rabdare vidan, ca pe uloben, ciudmet ianuars. Vinț moțe se rige buli, iar vinț, țara ravit, izogi, od hitanu cu ea garasuan, scolmi, da, mehla.
მოწესრიგებულს, რა თქმა უნდა, მოწესრიგებულს. Ასე რომ 31-დან 17-მდე ყვილად მომწერ ვერ გიპასუხე მაინც. დილოცა წინა. ხო, წინა არ მომილოცე. Ძალიან მნიშვნელოვანია შენთვის რომ ქალმა ისწავლოს და იცოდეს სამზარეულოში. Დიდებული ტრიალი ხარისხია. Რა ვიცი, აბა ეხლა მე ქალები, აი ჯოკერში დამაც აღარ მამდის, რავი, ქალის აღარა ფერი გემეგება. ჩემთვის ახლა მნიშვნელოვანია ქალის უნთქამდეს. ცოცხალი იყოს და უნთქამდეს. დანარჩენს უკვე აღარა, აქ აღარა ფერს მნიშვნელობა გენაცვალე. მე ვეღარ უნთქავი, ნენახავი დავჭერი რომ. ეყოფა, ეყოფი, ეყოფა. ტირი ცხარე, ცრემლებით. Saihada, parda, daimata, tapli. Nicozi, camecis, mazoni. Da, mi-e vihet ca huri tiramisu, ara ara, mi-ar momigonia. Rogor să ciurce la ca huri snickersi, este, este ari ca huri tiramisu, a băga singeti. Da, băga singeti, în ce ansa vii. Bodit, bodit, bodit! Deva ეგეთი ამბავი რომ ეს ჩვენ ბოქსიორს ჩვენ მეგობარს მიუყვანეს ბიჭი რა, კაცმა მიუყვანა შვილი, ეს უნდა გახდესო ჩემპიონიო რა, არ მაინტერესებსო უეჭველიო, რაც საჭიროა ვიხდი, პრობლემა არ არის და უნდა გახდე აი ჩემპიონი, უნდა გაიხადო. ავარჯიშებენ მოკლეს ბავშვი, მოკლეს არ ვიცი რა, რასაღარ უშვებიან და პირველი შეჯიბრია ჩემპიონატია და წაიყვანეს ამ პირველ ჩემპიონატზე. ვიღაცა კაცი ჭამია გამოუყვანეს. შეუგდეს ბიჭო ამ გელს ეს საწყალი ბალღი და გააქანა იმანა გლიჯა, ეგრევე გადავარდა ესა რა. გადავარდა და ეხლა ეს ტრინერი უყვირის იქიდან რომ საჯი ხო უთვლის 1, 2, 3 და უნდა რომ ცოტა ეს კარგად მოვიდეს გონზე და 8-მდე არ ადგე ეძახის, რომ დრო გაქვს 8-მდე არ ადგე. 8-მდე არ ადგე დრო გაქვს და ამას იფათი აღარა აქვს ზედა რაფერა. გაახილა თორე. ეხლა რომელი საათია? მასა გოლია. დილის 8-მდე უნდა იცეს. ეგრე თაფლისან თელი ვით რომ დამაგნო. Cetulia tu șeni șavi toalebia, rai colneva et chelegi de vagami dimo, rau gome toda gavara se va toalebia, rai colneva et chelegi de vagami dimo, rau gome toda gavara se va toalebia,